ძალიან კარგი გადაწყვეტილება მივიღეთ. ლაშქრობაში წამოსვით, იმიტომ რომ სულ რა ცოტა ხნით იყოს, რამდენიმე საათი თავიც. ეს იმხელა სხვაობაა ჩვენი ფიზიკური და გონებრივი ჯანმრთელობისთვის და იმხელა შევსებას გვიკეთებს, რომ შეიძლება რამდენიმე დღიან დასვენებასაც კი უდრიდეს. ცოტა ხნით მოწყვეტა ყველაფრისგან და ლაშქრობაში წასვლა, რა სიტყვით. ხო, რაღაც ბუნებასთან ახლოს ყოველთვის სიამოვნო არის. აი ეს გაჯეტები და რაღაცები რო აღარ არის. აი მართლა ანუ ჰაერის იმწვანე ასე შემდეგ და რაღაცას რო რაღაც პეიზაჟი რო სულ იცვლება და რაღაც საინტერესო არის, ძალიან კაია, ძალიან კაია ნამდვილად. ნახე, დღეს ოდესმე თქვენ დამჯდარვარ არასდროს. უკვე ცვლილებაა, ნახე, უკვე რაღაცნაირად მომდუნდით, მოვეშვით, აღარ ამართ. გაწკეთილ გარემოში. სიმშვიდეა სიწნარე, აი ჟანგბადი ციტების ჭიკჭიკის ხმა გვაღვიძებს, რა ვიცი, ამას რა ჯობია. როდესაც ჩვენ ანუ მივდივართ ლაშქრობაში, ეს ამას ჭირდება შესაბამისი მომზადება. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ჩვენ ბუნებაში შეიძლება რაღაც ბევრგან მოგვივიდეს, რაც გაუთვალისწინებელი, ამიტომ ამ შემთხვევებისთვის აუცილებლად უნდა ვიყოთ მზად. ანუ თუ ასე ყოფილ ხარ ლაშქრობაში? კი, აღონდერ დღიანი მაქსიმუმი და არც ისე შორს. ალბათ პირველად სწორედ ესეთ მოკლე დისტანციაზე უნდა წახვიდე. კი, მოკლე დისტანციაზე უნდა წახვიდე. რეზა შენ? მე ყოფილვარ, პირველად ვიყავი და ნუ შტაბისტელება არასდროს არ დამავიწყდება. ქვედა სვანეთში ვიყავი, ზესხო არის ესეთი მთასვლელების ბანაკი არის მოკლედ და ნუ მაშინ ინფრასტრუქტურა არ იყო განვითარებული და ნუ მთელი დღე მივდიოდი ღამე წვდიაჩი საათღაც მივედი არაფერი არ ჩანდა და დილას რო გავიღვიძე აი ამ თებს და აი ამ ბუნებას რო შევხედე ნუ რა ვიცი აი ეგეთი მაგარია აი მარცხლა გეუნები ესეთი ემოცია მე არ მიგწია და ნუ რა თქმა უნდა ისიც უნდა გავითვალისწინოთ რაც უფრო შორს და მიუვალ ადგილებზე მივდივართ და ადგილებში უფრო სწორედ მივდივართ ძალიან ბევრი ნივთის წაღება გვიწევს ხო იმიტომ რა იცი იქ რა დაგჭირდება უსარგებლოც არ უნდა წაიღო იმიტომ დიდი ანუ წონამ ძიგ იმძიმდება ანუ ეს ყველაფერი უნდა იცოდეს და ხოლმე ამაზე გვიწევს ვისწავლოთ რა უნდა წავიღოთ რა ვიქონიოთ იმ სწორად არჩეულ ჩანთაში, რომელიც ასევე ყურადღებით უნდა შევარჩიოთ, წყალი იქნება, საკვები იქნება, მედიკამენტები იქნება თუ სწორი აღჭურვილობა, რომელიც დაგჭირდება ლაშქრობაში და მე დარწმუნებული ვარ, რადგან ამ თემაზე საუბრობთ, თქვენ გეკნებათ ჩირევები ჩვენი მაყურებლებისთვის, მაგრამ პირადი გამოცდილებაც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ დროს და ჩვენ ისეთი სტუმარი გვყავს, რომელსაც ყველაფერი ერთად შეუძლია, პირადი გამოცდილების გაზიარებაც და აი ამ ცოდნების გაზიარებაც, რომელიც უკავშირდება ლაშქრობას. ჩვენთან დღეს გახლავთ სტუმრად ფოტოგრაფ, ჟურნალისტი და მოგზაური გოგა ჩანატირი. გოგა, შემოგვიერთდი, ლაშქრობაში ვარ. ისე როგორი გარემო შეგვიწია. გამარჯობა. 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 ასე თქვა. ვადენ თვას დღეს გადაცემაზე ძალიან კარგი ქართულით ლაპარაკობთ. ეს ამ მნიშვნელოვანია განსაკუთრებით ექიმების მხრიდან თიკას ყოველთვის. ასე თქვა, მე ქართულად ვიცნობდი და მადლობა ამისთვის. მადლობა პირიქით. ძალიან კარგია და ახლა თავარია უკვე სწორად ვიმოქმედეთ ლაშქრობის დროს, ხო? გოდიში სანამ დაიწყებთ აი ამ ყოველფრის მოყოლა და სასწორად მოქმედებაზე საუბრობთ, მე აუცილებლად ერთ-ერთი სწორი, ასე თქვა, პროდუქტი მინდა შემოგთავაზოთ, ეს არის ქართული პროდუქტი, მიირთვით წყალინტის. როგორც ქართულის მაისურის ქართული მაცვია, ფეხლაც მე ქართულის წყალინტის. რა თქმა უნდა, მაგი ყოველფრისა, ხარცხორებად სავსე ენერგიით. ამიტომ ჰიდრაცია ძალიან მნიშვნელოვანია ლაშქრობის დროს, იმიტომ რომ ალბათ წყალს ყველაზე მეტი წონაც აქვს, ხო, ისე? არაფრისას. წყალი, ხო, აი ფაჩენებთან მდიდარია წყლით და საქართველოში 26000 დინარი გვაქვს. და პრინციპში არ არსებობს ალაშქრო ადგილი ბილიკი, სადაც წყალი არ შეხვდეს. მე დავდივარ ხოლმე მათარით, ავავსებ ხოლმე. ეს მათარა ძალიან პრაქტიკულია. ჯერ ერთი, როდესაც ლაშქრობებში დავდივარ, ერთჯერად ჭურჭელი საერთოდ არ მიმაქვს, რო არ წარმოქმნან არჩენები. მიმაქვს ისეთი მყარი ჭურჭელი. მეტალის დაახლოებით. ზოგადად ან ლითონის უნდა იყოს, კი ბატონო, ან სკელი პლასმასი, რომელიც ბრავალჯერადია. და რაც თავარი ძალიან მნიშვნელოვანია, როგორ გეგმოთ, სად რას ვაკეთებთ, როგორ ვიწყებთ ლაშქრობას. პირველი, ეს არის აუცილებელი ჩაცმულობა. თუ მივდივართ ისეთ ადგილას, სადაც საშუალო სიმაღლის მთა არის, თქვა 2000 ზემოთ, იქ უნდა გვახსოვდეს, რომ განსაკუთრებით ალპურ ზონაში არის ისეთი მცენარეები, რომელიც ფეხელს შეიძლება დაგსუსხოს, მარტო ჭინჭარი არ არის და ალერგია მოგწეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ არ არის სასურველი მოკლე შარვლებით მგზავრობა.
ან ისე როგორც ღია ფეხსაცმლით სანდლებს რო უწოდებენ, აუცილებლად უნდა იყოს დახურული და ფეხსაცმელი უნდა იყოს ისეთი, რომელიც არ ცურავს განსაკუთრებით სისხლზე და ზურგჩანთა უნდა ავიღოთ ისეთი ზურგჩანთა რამდენი ზიდვასაც ჩვენ შევძლოთ. და ეხლა ძილია. ძალიან ძილია. და უნდა გვახსოვდეს რომ ხერხემალზე მოქმედებს წელის ტკივილზე, ამიტომ არასოდეს სიმძიმის და არასოდეს სიმძიმის აწევამ შეიძლება ხერხემლის დაზიანება გამოიწვიოს ეს. ეხლა ჩვენ კარგ ამბებზეც მოგვიყვევია. შენი ლაშქრობების ამბავი. რამდენად ხშირად გიწევს ლაშქრობაში სიარული? აი ახახან ჩამოვიდი ორი დღის წინათ, ზუსტად ვიყავი ხიხანის ციხეზე. ჩვენ და გასაკვირად კუნთებზე აი აქ ცოტა ფსიქოლოგიკ ტკივილი წავიდა. რაც მას ნიშნავს კარგახანია ალბათ. აი ეს ამ სეზონზე დიდ ხანს ასეთი დიდი დატვირთვით არ ასრულებს. ძალიან მკვეთრი აღმართია 2200 მეტრზე ადიხარ. მაგრამ ყველას ურჩევა ლაშქრობის წინ, თუ ეს არის ცოტა რთული ბილიკი, ივარჯიშო სავარჯიშო დარბაზში, კუნთები მოამზადონ ამისთვის, მე 2 და 3 დღე, 4 დღეც არ იყვნენ ამ ტკივილების ქვეშ, ან დაუშვათ უნარონი არ გახნეს სიარულის დროს დროებით. ანუ ვარჯიში აუცილებელია. კარგი, აი ამ ვიზუალური სიამოვნების, სადაც რეზო ყვებოდა და რაღაცაა წარმოვიდგინე, როგორი შეიძლება ყოფილიყო, რა სარგებელი აქვს ლაშქრობას? ჯერ ისეთი შთაგონების წყაროა, თუნდაც ქალაქიდან გასვლა, ახალი სიახლის ნახვა, ახალი ხედების ნახვა, მერე მზის ენერგიით დამუხტვა, სუფთა ჰაერი დამუხტვა. არასდროს აი ჯანსაღმა ჰაერმა არ შეგიცვალოს რაღაც ახალი პროცესები არ დაუდოს სათავეში შენს გონებაში, შენს ჯანმრთელობაში თუნდაც და ადრე გაღვიძების ენერგია არის კიდე საოცარი სხვა. ჩემი ცხოვრება პატარავიდანვე ლაშქრობებიდან შედგება და ე ზაფხულში კარავში რო არ დავიძინო, ასეთ ზაფხული არც კი მახსოვს. როგორც ვიცი, ანუ ჩემ მეგობრები ან რამოდენიმე ბევრს დადის, რომ აი ახალი ფეხსაცმლით არ უნდა. უი, რა კარგი რამე თქვი. აი ფანტასტიკურია, ახალი ფეხსაცმლით არ უნდა წახვიდე არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ შეიძლება კოჩთან მოგიჭიროს, წინ მოგიჭიროს, ან ძირი აძვრეს, იმიტომ რომ მერე რა ახალია, უცებ შეიძლება არ იყოს ის. აუცილებელია გამოსადო წასვლამდე, სულცი რო ორი კვირა მაინც გეცვას ქუჩაში. ფაში პატარა ბაღის კერებში ახვიდე თქვა მისის ტბაზე კუსტბაზე გაიარ გამოიარო კარგი რა ვიცი წინაპერიოდში ვარჯიში დროს უფრო უკეთესიც არის კიდე მადლობა რომ შემახსენე ეს და აი არასოდეს ახალ ფრაცმით არ დავდივარ და წინდებს არ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჯერეთი არ შეიძლება დაბალყელიანი წინდები არ არის სასურველი მეტეს თუ ჩექმაში გაგფეხი ჩაყოფილი ჩექმა აუცილებლად უნდა იქონდეს მორგებული რომ არ ქანაოდეს რომ ხშირია კოჭის დაზიანება და ჭიდროდ უნდა იყოს, მაგრამ ისე არა რომ გიჭერდეს, ამ სისხლის მოძრაობა უნდა ჩერდებოდეს, ფეხები არ უნდა გისიბდებოდეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფეხსაცმელი არის ერთ-ერთი მთავარი ზურგჩანთასთან ერთად, როდესაც სალაშქროდ მიდიხარ, მით უფრო ერთ ღამეზე მეტი ხნით. როგორ წესი თუ ზამთრის ფეხსაცმელი რატოა ცვია? ეს იმიტომ რომ ჯერეთი გამძლეა, გადატრიალებისგან ფეხი არ ტრიალდება, ზამთრის არის ხარია, და ზამთარში ძიცვამენ ამას. არც რიალებს, კარგი ძირები აქვს და ნუ ცხელა ხოლმე არა? არა, თაში ხო ჯერეთი გრილა. ყოველ შემთხვევაში თუ მზიარი, რა თქმა უნდა, დაგწება, იმიტომ რომ წელი მზიარი, მაგრამ საბოლოოში აღმოაჩინე საღამოთი, რომ თურმე კარგი ფეხსაცმელი ქონდა საჭირო ფეხსაცმელი. წარმოიდგინეთ, ეხლა ჩვენ ვართ ლაშქრობაში, უკვე საღამო ჟამია, უცოტა სუსხია, აგრილდა კი გიორგი კოცონი დაანთო, შეუძლია და ნუ რაღაცა ცოტა ალკოჰოლი ხა წყალს მიიხსნეთ, მაგრამ აი თუ შეიძლება ჩუკჩუკის პროცესში ძალიან კარგი შეკითხვა. მე არ ვემხრობი ლაშქრობებში ალკოჰოლის აღებას და მით უფრო თრობას. შეიძლება 2 და 3 ჭიქა იყოს არაკის არამოთი თაში როცა ხარ, მაგრამ თუ შე მეორე დღეს გზა უნდა გააგრძელო. კიდე უნდა ილაშქრო. ეს არ არის ერთ ღამიანი ლაშქრობა, როდესაც მივხვალ კოცონს დაანტებ იქეიფებ გიტარას დაუკრავ და ასე, ხო? და თუ წინა ღამეს ალკოჰოლი მივიღეთ, ვეღარ ვაგრძელებ. გაგიჭირდება სუნთქვა, დაგცხება მალე, რაღაცა სიმშრალე გაქვს, არაღმა სიმშრალე იცის. ღვინოს ლაშქრობაში თუ წაიღებ, ფეხით, ჯერ ამ სიმძიმეა და არ მოიტკინე და გაკითხ მოკითხვით, ჩავალაკეთ ჩემი ზურგჩანთა. ამოვაწყობ ეხა და თქვენ მითხარით სწორად მოვიკეთეთ თუ არა რო ჩავდე ის. დროზე ამოვალაკე. მატარეიდარი. მაგრამ ეგ პრინციპში თერმოსია. რაღაც ცხელი ყავა ჩავი ისაც უნდა. ოჰ, კარგი. და არიძლევა ხშირად. რა რო გავიღვიძებ გარიჟაზე ცხელი ყავა რა კარგი. ხო, ხანდახან მაგაც პირთქურას ვერ ატარებ ხოლმე ან აირის ბალონს რო ძიმია და ამიტომ წყალს ვერ აგურებ და შეშა მით უფრო თუ არ არის და ამიტომ თერმოსი საუკეთესო საშუალებაა. ერთ შევას მივიცემ
ჩვენს მოყვრებას ეს წყალი უნდა წავიღოთ აუცილებლად მათ არის, ხო? იმიტომ რომ შეგვიძლია ავავსოთ წყაროებზე, ნარჩენი არ არის და ამიტომ მათ არა ძალიან კომფორტული არის და მასაც შეიძლება საშუალებასაც სულთა წყაროები და წყალწლები აავსო ამ წყაროებისგან და ჩამჭა, რატო უნდა გირდებოდეთ? მიძელეთ წყალ. რომ დინარიდან წყალი ამოიღოს. პეშვით და ამბავი გადაიღო. პეშვით, ანუ და დაიხარო. და ამბავი გადაიღო და ან გულკებით და დაიხარო და ისე დაეწახო წყალი. ეს ვითარცა იმერი რატო? ესე უნდა დაიწახო. ჯერეთ ძიმია, ლითონია, ძიმია. ხო, არ არის სწორი, რატო? და მეორეც ერთი მაგისგან წყალი. წნიანისთვის ეს არ დამჭირდება. თუ გაამზადებ წნიანებს კი შრალ საკვებს თუ წაიღებ და მე ადურებ წყალს კიდე ხო, მაგრამ ხო, გადაი ერთი ერთი ცალი საკმარისია. ა ერთი ცალი მეყოფა. ხო. და ნახე რა. ეს არის იდეალური, საუკეთესო რა. 3 1 4 1. ხო. კოზი დანა გასახსნელი ჩანგალი საოცარი რამე არის. სახრახნისიც ასე ვთქვა. ვაი, ვერ ბაცრო. სახრახნისი მგონი არ გჭირდება. არ გჭირდება თუ ერთ-ერთი გვიდა საკმარისი. კი, რაღაცა მაქვს. აი გასახსნელი. გასახსნელი. გასახსნელი აუცილებელია. ეს კარგი ნივთია. ხო, კონსერვის გასახსნელი. ფანტასტიკური ყველას უჩენ მაგას. კონსერვსაც გახსნით და კონსერვი ერთ-ერთი კარგია წასაღებად საოცარი. ოჩახა, ეს მიმაგ. ეს ორი მიმაგ. ეს ჩემ ჩაკა. ფერი გვაგ მეტალის, ხო? არ არის საჭირო. ფანტასტიკურია. ფანტასტიკურია. ანუ თქვით რომ მეტალის უნდა იყოს ყველაფერი და ფანტასტიკურია. თქვით როგორც გოგა თქვენ თვით ანუ რა. აი ბათარო. მოდე გაალკოჰოლის მათარა. ან ალკოჰოლის არა. უფრო დიდებიც არის მრგვალები თუ როგორ ვარ. ანუ შესაბამისი ტანსაცმელი უნდა იყოს სწორედ მორგებული ფეხსაცმელი, რომელიც წინასწარ უნდა ქონდეს, ანუ უკვე გასინჯული, უკვე გასინჯული მორგებული. საწვიმარი უნდა ქონდეს, სავარაუდოდ, იმიტომ რომ თაში მით უმეტეს ყოველთვის შეიძლება შეიცვალოს, ხო? ამინდი. ხო, პირველად სამეცნიერო დახმარების კომპლექტი. პირდი, პირდი რა შეიძლება გამომადგეს? თუ რამე გავიფხაჩნე? ფანტაზიოს არასოდეს მიფიქრია, ყოველ შემთხვევაში თან დამტვირთ მე მედიკამენტი არ ჭირდება, ხოლმე დასალი რაღაც, მაგრამ ეს პიტი ყოველთვის არის კარგი რა. ამას მოყვება, რა თქმა უნდა. აი დოლბანდი. რაიცი რაში დაგჭირდეს? აი ეს ვიპოვეთ. აი ლეკოლასტერი. იგივე დიდი მოცულობით ჭრილობა. დიდი ჭრილობა თუ არის, ხო? ბამბა. ბამბა. ბამბალისთვის მინდა, რომ ეს სპირტი გამოვიყენო. წავსვა გამოიყენო ბამბაზე და ან ცხვირი და სისხლი წამოგიდეს ხათ შეიძლება თამიცის სისხლის წამოსვლა და ნერვის ცვალებადობის გამო კაპიტალი. ძველი ხელსაწყოები. ძველი ხელსაწყოები კარგი არის, მაგრამ ძიმია, ამიტომ ცოტა უნდა იყოს. დაახლოებით რა წონა უნდა იყოს აი საშუალო? არ უნდა აღემატებოდეს 12 კილოს სურჩანთან, იმიტომ რომ მე უკვე ძალიან ძიმდება. ზისგან დამწავი. დიდი, დიდია. დიდია, მაგრამ აუცილებელია. ხშირად ზემწელია და ხე ჩრილი არ არის. უნდა კონდე. ხა, მე რომ შეგაშინოთ ხოლმე. ხო, ნუ ეს ერთი ნივთი, რასაც ფიქრობ, მეტად ექნება, რომ კი არის ფანარი, მაგრამ გირჩევ შუბლის ფანარია, იღო, ხელის დააკავება არ დაგჭირდება, მაგალ კაროს რო აწყო. და საითაც იხედები, საითაც იხედები, იქით მიაქ და შუბლის ფანარი გაიკეთო. და ორივე ხელით იმუშაო. თუ გამოგიყენებია კომპასი? თუ GPS-ი უკვე? არ ჭირდება კომპასი, მაგრამ ბოლო პერიოდში GPS-ზე ვარ გადასული. მაგრამ კომპასის გამოყენება ვიცი, ჯერ კიდევ პატარაობიდან. და სხვათაშორის კომპასის იდეამ უფრო შესაძლოა მიბიძგა კიდეც უფრო მეტი მელაშქრა, მაგრამ მე მაგ გამოშავებული რა იცი? ვარსკვლავები. ვარსკვლავები და მზის რომც არ იყოს მზე განსაზღვრო მარტივად აღმოსავლეთ, დასავლეთ, ჩრდილოეთ, სამხრეთ, აი ხარები განსაზღვრო და ანუ პრაქტიკა მოიტანა ასე რა. და ხამე, როდესაც დღე სულ ასე ვთქვათ იყოს ღრუბლიანი, რამე აუცილებლად გამოანათებს საშუალებას. მოკლედ ჩვენ ვისაუბრებთ დაცვის საშუალებებზე, როგორიც იყო მაგალითად ხუდი, საცხები. აი მე მინდა გკითხოთ სათვალესთან დაკავშირებით, ხო, ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ ყოველთვის ვიძახით რომ ულტრაესფერო როგორც ეკილია, როგორც სწორად უნდა კონდეს და სწორად. აი თქვენ მითხარით როგორ როგორ არის ცი? სათვალე კარგია თუ წაიგრეთ, მაგრამ 50-50-ში დაგჭირდება, მაგრამ თოლში ყველა შემთხვევაში დაგჭირდება. ნუ მზე თოლში უფრო დაგჭირდება, ვიდრე თოლში. ეს არის, იცი რა, არის ესეთ სიტუაცია, რომ შეიძლება პირდაპირ არ უყურებ ექცევი ზურგთან, ამიტომ ამ თუ ფრიანი არ არის გარი რეკლავს ქვები, ვთქვათ, მთის ბროლი მაგალითად თოლში არ აქტივის თოლს, მაშინ შეასრულა არც დაგჭირდეს. არის ხოლმე 50-50-ზე ვიყენებ სათვალეს. ახლაც კი მოგეთ საჭირო არის ყველა ვარიანტში უნდა წავიდეს. ახლაც კი ზურგჩანთაში მიდევს სათვალე.
მაგრამ საჭირო არის კი. ხო, აი თიკა გადავიდე, მე მგონი საკვებზე რა, რა უნდა წავდეს. ანუ არ ხოვოთ, მარტო ჩემთვის, მაგ წამო. ნუ ვორჩია. ა, პირიქ ჩაგრისი ხომ უნდა მქონდეს. კი, აუცილებლად. დინა ვიშინე ჩამდი. კი, აუცილებლად, ოღონ მე მაქვს პატარა დასაკეცი, ისო. აი, ეს დასაკეცი. დასაკეცი კვილის პასტა და ჯაგრისი. ეს ძალიან დიდი კვილის პასტა იქნება. აი, ამხელა. ეს წამოვიღე გოგო, ყველა. შენი ასეთ, აი, ეგ. ყველა თავში უნდა იზრუნოს. შენ ერთი დავიწყოთ, დავიწყოთ იქიდან რომ ყველა მის ბარგი უნდა ატაროს, რისტარება თვითონ შეუძლია, არ ხარ ვალდებული, სხვათა საკითხია პასუხის გებელი და მეგობრული დახმარება გაუწიროთ და უჭირს ფეხი იღრძო და რაღაც, მაგრამ სხვისი ტვირთი არ უნდა ატარო, ყველა უნდა ატაროს თავისი. 11 წონა მაქსიმალურად უნდა აირიდო. წამოვიღო ასანთი თუ რაღაც ესე თვითონ აანთებ კოცონს ბურებრივი ძალებით. როგორ არის საქმე? არა, ასათი ყველა შემთხვევაში ჭირდება. იცი რა არის? არსებობს ფანტასტიკური სასანთები, ასანთი, რომელიც სისველეში სქელები დიდები რო არის. სისალაშკრო ისეთია და ადვილად არ ხრება და როცელდება მაინც ანთები. არის ასეთი ძელღერიანის ასანთები. ახლა მე რაც დამაკლდა შენგან. ჯერ ერთი უნდა გითხრა ძიმია ყველაფერი. რომელი გეზეთ მეტ? თუ არ ჩათვლით. აი ეს გადავდე. ერთ ჯამს და ჭიკას და დანას, დანა ჩანგალს ეს დანჩენი. ძიმია, ჭურჭელი, სამედისინო ასე ვთქვათ, ნუ ბამბა თავისთავად ახლა ძიმი არ არის, მაგრამ ბევრია მაინც, მაგრამ აი ზომაში დავაპატარავ. ზომაში ვაპატარავებთ და რაც მნიშვნელოვან რაც უნდა გქონდეს მან. ეს არის კაუჭი. აი ესეთი თავსველების კაუჭი. კაუჭი აუცილებლად, იმიტომ რომ ხშირად შეიძლება ჩანთაზე რო შეამსუბუქო ამ კაუჭი ფეხაც რომ ჩამოიკიდო ან რაღაცა და ამსუბუქებ ტვირს. და მეორე, ყოველას ვისაც ურჩევს საკვება წაიღოს. ეს არის ჩურჩხელა. იგი თანხმობ. ჩურჩხელა, ერთ ნოყიერია, სუბუკია, ნენელა გითავისფლებს სიმძიმეს. აჰა. და თქო, ბევრი ჩურჩხელაც არ შეიძლება, 2-3 ჩურჩხელა. ჩვენ არ ფუჭდება დიდხანს წელს. და თავი რომ არ ფუჭდება და ასეთივე არის ქართული დოლის პური, რომელიც შეიძლება 2 კვირაც კი ვიღაც არის პურის მოყარული და დოლის პური, ჩვენი მეორე გომშრომი მიდევნა, დოლის პური მიქონდათ არ ძველდება. და კონსერვირებული თუ არ? კონსერვირებული არის კი, აღოთ იმის გამო რომ თუ ზეთიანია კონსერვირებული, მე უნდა ჩადო ნაგვის პარკში, ჩანთაში და შეძლო იმან წვენი გაუშას მოკლედ და ხვალ და კონსერვირებული არ უნდა წავა. ეს არის, რაც გამოიყენება. თეზი არა, არ სხვათა შორის კარგი არის შებოლილი პროდუქტები ამ დროს რო ანუ ცოტა არაჯანს რაღაც იყვევი ლაშქრობაში როგორც მე. ახლა კიტრის და პონდის საათს არავინ გაჭრის და ანანას. მაგრამ ახლა არ ვიცი ისეთია. მე ურჩევ ხოლმე სხვათა შორის ასე ხალხი მინისტროს ციცაკას. რა? ძალიან კარგი, ციცაკის აღება, ხახვი, ნიორი. კარგი, აცეპტიკი. ციცაკას ჩაკვიჩავ დოლის პურს, მიაყოლებ და გამოვა რაღა აჯიკიანი პური. ხო, რა მოხდა? არც რაფერი. ციცაკა მაინც გაზღვეს ინფექციებისგან. აჯიკას თუ არ წაიღებ, ეს ძალიან ისეთია. სხვათა შორის ეს აღმოვაჩინე ინდოეთში, მოგზაურობის დროს, ოცეც. ციცაკა როგორც ანტი. სულ კითხულობდი რომ იქ არის ნიშნები ციცაკის რაოდენობით გამოსახლებული სახული სიცხარე. კი. ანუ სამ ციცაკიანი რა შევა? ორიანი და ერთიანი. ხო, ერთი ციცაკიანი რომ მაინ ძალიან ცხარე იყო, ეკითხებოდი კი, მაგრამ რატო სამიანი წარმოგდგენდი რა იქნება მეთქი? იმიტომ რომ დეზინფექციას ვაკეთებ და და კეთდება მართლა დეზინფექცია. კაციაცინით. მაგრამ მე არ გამიგია. ხო, მაგრამ აი ესეთი სამეგრელოშიც რა შემთხვევით არ უყვარ. ჩვენ ვაკეთებ დეზინფექციას, იმიტომ რომ კოლხეთს დაბლობი და მალარიის კოღო, ასე ვთქვათ, რაღაცა. კოღოსგან ვითავდით, სა და ინფექციებისგან უფრო მეტად, ხო? მაგრამ ნუ რაღაც თვალსაჩინო მუშაობდა კიდევ. ვინაიდან შეიძლება ლაშქრობის ერთ-ერთი სივრცე იყოს ტყე? ხო. ერთი რამ რაც ხშირად შეიძლება თხოლმე. მოცეთ ბილიკებში ეს ცალსალკე მივდივარ თხოლმე. ხშირად არის ხოლმე ხვდება ტოტები. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ტოტის ხელი არ გაუშვა, ვიდრე არ დარწმუნდები რომ უკანას არ ხვდება. აჰა. შეიძლება თვალში მოატყა ადამიანს. აბსოლუტურად. და დააზიანო ან ტოტის აი ესე გამოქანება, აი ესე. ხო, შეიძლება ძალიან წარე იყოს ეთკინოს, ამიტომ ტოტს მაშინ და გაუშვა ხელი, როცა წმუნდები რომ შენს უკან ყოფი ადამიანი. არის შორსარი და ხო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე გადავედი ახლა გრძელვადიან ლაშქრობაზე და რა უნდა წავიღოთ? თან და რა აუცილებელი ნივთები, რაც წეღანეს ჩამოთვალეთ, რა თქმა უნდა, პლუს ეს არის კარავი, რომელიც აუცილებელია, ხო, დამეთანხმებით. აბა, ახლა თავისი წესები აქვს სხვათა შორის. აუცილებელი არის საგებელი, რაზეც თქვენს ხედხართ, რომ თან ვიქონიოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელია. ხა მე აუცილებლად გამოგვადგება, რომ ეს საძილე ტომარა დავდოთ ამ საგებელზე. ხო, აუცილებლად? კი ბატონო.
ეს ატომარი აუცილებელი და საგებელი ატომარი აუცილებელი. არ დაგვისველდეს, ანუ იმიტომ რომ სველია, ნესტიანია მთაში. თითქმის კონდიცირება ხდება, როცა ჩახუთული აქვს შიგნით აერი. კარავში ხო კრავთ იმას რა ქვია ელვიტ მიწა ისაც ველია ხოლმე და ამიტომ შიგნდაც ორთულება და ასეც ძალიან დიდი რისკია გაგიცივდება წელი საძილე ტომარ არის ორნაირი არის თხელი სქელი რაც უფრო მაღლა მივიდივართ თაში და ცივ ადგილებში უფრო სქელი უნდა იყოს ხადი ამძიმებს ტვირც აი ეს როგორი არის ეს არის ძალიან კარგი მაღალთიანეთში ეს არის იდეალური მაგრამ კარავი ასეთი კარავი მაღალთიანეთში შეიძლება არ გამგადგეს იმიტომ რომ მაღალთიანეთში არის ძალიან ძლიერი წვიმა ხშირად ღამეს ეს აი ეს ვერ გაუძლებს და ვერ გაუძლებს არა არის მილიმეტრით იზომება ყველა შევსულო არის ესე გამო თუ დაბალთაში მიდიხარ პრინციპში არ არის ეგ პრობლემა და ხო არავი უნდა იყოს ჭიდროთ ეს პალოები ჩარჭობილი მიწაზე რომ ქარმა ღამე არ წაგიღოს ხანდახან ზოგიერთ შემთხვევაში შეიძლება ისეთ ქარი ამოვარდეს რომ კარგიანაც წაგიღოს ხო და ღამე უნდა დავხუროთ ეს წერები ეს წერები რო არ შევიდნენ და თქვა არასასურველი სტუმარი რო არ მოგა მე ერთხელ მომადგა ბატეთის ტყეში არასასურველი სტუმარი მიფხაჭინდა კიდევ კარგი საიმე რომელი იყო დღემდე არ ვიცი იყო დათვი იყო ან მელა რაღაც ისეთი რომელიც ეს უხეშად ზაღლი არ იყო ი გამორიცხული ზაღლი არ იყო რო გაეხია ეს კარავი მე რა ხო ამიტომ უნდა ქონდეს დანა და ხო არ უნდა დაიბნეს შეძახო ერთი ორჯერ შევძახე სხვა წელს ხუთ წელს მე ისე მოვიდა გაარძლე ფხაჭნა კიდე რომ შევძახე კი როგორ შეძახე რომ შეაშინე გამაბა რადი რაღაცა ის ცოტა ის და არ უნდა შეგატყოს ასე დროს ნადირმა შიში შიში და შიში სუნი აქვს მე მგონი რომელსაც მოდიან უფრო და ხდებიან შეხა სამცხერკი ხო გველები არ არის მაღალთაში არ არის საერთოდ ცივა ცივა გველებს თვითონ და სიცხე უყვართ მაგრამ როგორ მოიქცეთ ისეთ სიტუაციაში რაც ვიცით რომ შეიძლება გველი შეხვდეს ეს ძალიან მნიშვნელოვანია აა გველი საფრთხეს გრძნობს რხევებით როცა შენ მიდიხარ, ის გრძნობს საფრთხეს და როდესაც ადამიანი ჩქარა გარბის ბალახადგეს, ისეთ ადგილსაც ზედაპირს ვერ ხედავს კარგად, ხო, ქვიანი ან ბალახიანი. გველი იწყებს თავდაცვას. ის თავდაცვა ხდება თავდასხმით. მაგრამ როცა შენ ნელა მიდიხარ მინდრებში, გველი ახერხებს გაგეცავოს. და შეიძლება ისე გაიარო, ვერც კი დაინახა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ნელა იარო ისეთ ადგილებს, სადაც ზედაპირს ვერ ხედავ და იცი რომ შეიძლება გველი გამოდის. და თუ გამოსწრე შეისკერმოდის რაშობი. შეისკერ არ წამოვა, გველი თავ გველი თავს არა. თუ არ და საკმარისია გაიქცე ერთი 20 მეტრი და გველი თავს დაგანებ. ვეღარ დაინახავ. დაგანებე? კი, ის აღარ არ მოგეკიდება. მაგრამ ნუ ხშირად გვინახია რომ აი ეს ხელჯოხები გასაგდებით მოცხოვრჭი ხო, ანუ იმის კა ჯოხები. ხო, ჯოხები. დიდხანს მე ჯოხებს არ ვაღიარებ. მაგრამ აღმოვაჩინე, ჯოხები ამსუბუქებს დაატმირთვას. მათ შორის კუნთების გაცილებით უფრო ნაყოფიერი ხდება შენი ლაშქრობა. ჯოხები საგრძნობლად ამცირებს დაატმირთვას. და შესაბამისად საგრძნობლად კიდევა კუნთები აქ, აქ, რა ვიცი, აქაც გაჩნია როგორი ლაშქრობა გაქვს და მადლობა აი ამ შეკითხვისთვის. ეს არის აი მე ურჩევ ორი ჯოხითო. აი ამდენი რაღაცა მომზადება ჭირდება ხო ფიზიკურად რამდენიმე დღე ვიყავით ბევრი ლაპარაკი სიამაში ბევრი მომზადება არ ჭირდება ხო და აი შესწავლას მარშრუტი საჭირო არის თუ არა შესწავლა სადმოდიბათ ჯობს გააყვეთ ესეთ გამოს გამოს რომელიც ერთხელ მაინც არის მნიშვნელოვანი და სხვათა შორის როდესაც მე ვაკეთებ ლაშქრობებში ყავს ბოლო ადამიანი ჩამკეცვე ძახი რომელიც აუცილებლად ბოლო უნდა იყოს და იმის უკან არავინ ჩამოს, იმიტომ ყველა ერთი ტემპით არ დადის. დამტემპსაც ბარემ დავამატეთ, რომ მნიშვნელოვანია თანაბარი ტემპი შეინარჩუნო ლაშქრობას. ბევრი არი ლაპარაკო, მოწევაზე ლაპარაკი ზეგმეტია. თუ ახლა ვინმე ეწევა და შესვენების დროს გასაგები შეიძლება ნახევარსაათი შეესვენო კი, მაგრამ პროცესში ლაპარაკიც კი ღლის. ამიტომ არი ლაპარაკი ერთი ტემპით იარო. არავინ არავის უნდა დაუსწროს რა სიგიჟეა. მე მახასიათებდი ხოლმე არა პირველი დავიდე პირველი და მახასიათებდი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი გამოცდილ გამყოლს გაყვე. და გამყოლს უნდა კონდეს თუ არა სასტენი. არასოდეს კონია ტურში სასტენი. მე ხო არ უნდა წავა. მაგრამ უსაფრთხოების თვალსაზრისით შეიძლება აი განსაკუთრებით იმ ადგილებში სადაც ტელეფონი არიჭერს შეაძლოა იქ წაიღო რომ გააგები და როცა ჩაიხერგები რაღაც დაგემართება შეიძლება ყველაფერი ხდება ხო მადლობა ღმერთს მე კი არ დამართნი არაფერი მაგრამ
არის შემთხვევა, როდესაც სადღაც შეიძლება გადავარდე სასტენის გააგებინო. ანუ და ნუ ბოლო ესეთი რჩება. ეს არის რომ სადაც გავივლით ჩვენ ანუ არ დავტოვოთ არანაირი კვალი ბუნებაზე, ეს იქნება ნაგვის სახით, ეს იქნება რაღაც დარჩენილი რაღაცა ცეცხლის სახით. ანუ აი იგივე პირვანდელი სახე უნდა კონდეს ჩვენ გავლილ ადგილს, სანამ აი ჩვენ მივიდოდით და იგავლივით. ბატონო. მორჩა მზად ვართ ლაშქრობისთვის, ყველანაირი ცოდნა აღჭურვილობის იქნებოდა თუ საკვები პროდუქტების თუ მოქცევის წესების თუ მანამდე მომზადებისა გავიარეთ გამოცდილ მოგზაურთან და თუკი თქვენ ვერ გადიხართ ჩვეულებაში და თავშეთ გიწევთ ყოფნა სამსახურეობრივ ადგილას, მაშინ ლაშობ არის გადასარევი შესაძლებლობა იმისათვის, რომ ერთგვარად დასვენება განტვირთვა და გარემოს და თვალსაწიერის ცვლილებაც მოახდინო. ამიტომ ჩვენ შეგაიარაღეთ ამ საჭირო ცოდნით და დანარჩენი უკვე დაგეგმოს და დაკავშირებით, ან თქვენ სხვა გამყოლთან, ან თუნდაც გოგასთან ერთად შეგიძლიათ გაიარაღოთ. ილაშქრეთ აუცილებლად, ეს არის უდიდესი სიამოვნება.